საუკეთესო ეპოქა ჩემი სოლის დაქალებში. დიტოს და ბაბულიკების პერიოდი თუ მონტანელების? იმისას ლიჩნა ყიმის ასყურება უფრო მისწორდება კი არა უშას. ყირმისა რა მაგარი. ჰე ხვდები? ამ ხელა მაყუთის ჰაიდა უნდა დაგვიბრუნო. ვარ ეგ ძალიან მაგარია მე ცოტნეს რო უჩალიშებენ რაღაცებს, მაგრამ რომელი გირჩევნია? რა ვარ ვიცი დიტო. დიტო და ბაბულიკები თუ დუდუ რო უშვებს შვილს ციხეში, აი მთელი ისტორია. დუდუ რო უშვებს შვილს ციხეში. სერიოზულია კი. დუდუ რო უშვებს შვილს ციხეში თუ თენგო და ბაქარას აღზევება. კი რა გონია რა მშოვდი ეხლა მაგ კაი. დუდუ ეგ უფრო მაგარი არის დუდუ რო ბავშვს ციხეში. დუდუ რო უშვებს ბავშვს ციხეში თუ შავ ლეგოს და ჩიკას არქი. ის ძალიან მაგარია დუდუ. ჩიკას და შავ ლეგოს ძალიან დიდი ის აქვს მაგ სერიალში. აუ ასე რო. აიჩი. დუდუ რო უშვებს. დუდუ თუ ხურცილავა და ლიკას ურთიერთობა. და ლიკას ურთიერთობა. გიჟდები. რა მე ხურცილავა. ხურცილავა თუ ნატაშკას და სადრექსას აი ეს რაღაცა. ლიკუნა ძალიან გააფუჭეს მაგ სერიალში. აი ძალიან გააფუჭეს ბოლოს ლიკუნა. და იქ სადრექსა გააფუჭეს. კაცი გაფუჭება მიჩევნია. კაცი მაინც გაფუჭებულია. ლიკუნა და ხურცილავა. ლიკუნა და ხურცილავა თუ საწყალი ჯეკოს არქი. აი ჯეკოს რო გაიტაცებენ, გადაუღებენ ვიდეოს. კვლევა რო იძახის და აი მთელი ისტორია. ან იგივეა უცო გადაასხავს თავზე, აი რომელიც გინდა აირჩიე. საწყალი ჯეკოა ორივე, ანუ მაგის თქმა უნდა, საწყალი ჯეკოს არქია ორივე. ჯეკო არ არის საწყალი, ლუცო გადაასხავს. ჯეკო ძალიან საწყალია მაგ ისტორიაში. ჯეკო ძალიან საწყალია, მაგრამ მან ბევრი რაღაცა არის ზემოთ შეიძლება ეგ აირჩიო. ხო და შენ სერიალში რომელი განვითარება მოგწონს, ანუ? ჯეკოს განვითარება უფრო მომწონს, მაგრამ საწყალი ჯეკოს არქი თუ მაქსიმე და კატო. ეხლა დახმარება მას მაქსიმე და კატო. უყვარდა, მაგრამ ეზარება. უყვარდა, მაგრამ ეზარება. ჩემი რა უყვარდა, მაგრამ იზარება ბიჭო. კატო მე ისე ამივასება, რომ აი უეჭველი. ხო არა მაქსიმე ისე მივასება, რომ აი რა. მაქსიმე ტოპ კი. თავი გარო დაგასახიჩე. აი ეგ უნდა მეთქვა ეხა მე ძალიან მიყვარს მანდ რა. მაგრამ ჯეკო, საწყალი ჯეკო. საწყალი ჯეკოს არქი თუ ეგონა და მერაბა დარჩიას ურთიერთობა. მერაბა დარჩია. ეგონა და მერაბა დარჩია თუ ელვირი და ბოტები. ელვირი. ელვირი თუ გრიშას შვილი ყავს? რომ მიადგება. სერიოზული. გრიშა არის ცუდი კაცია გრიშა საბოლოო ჯამში. პროსტა მან ისე მოლბა და მან და გრიშა სხვანაირად დავინახეთ. ძალიან მაგარია, მაგრამ მე მაინც ვირჩევი. ეხლა ერთ რაღაც მოდის რომ აზრი არა, მაგრამ მაიძიგებ და ცოტნე ცოტა შვილის არქი. ცოტნე ცოტა შვილი. ანუ თავი მოგიგებდა რომ მეთქვა ეხლა? სემთო დაქალებში კი არა. აი ვაფშე რაღაცეებს რო შევადაროთ რა, ძალიან გაუჭირ. ცოტა შვილი ძალიან. ცოტა ცოტა შვილი არის. ეგეთი აი. შენ გოთი არის. ცოტა ცოტა შვილი არის. გოთში ჯეიმი ლანისტერი. აი ესეთი აიქონი ხარ რა, ფერი ქართული არ გვაქვს მე მგონი რა. ჩემთვის დაქალების საუკეთესო ეპოქა არის ცოტნეს ეპოქა რა. ო მთალს სახა ცოტნეს ეპოქა.